de creștia și să mă cunoșesc din văzut nou. Hara! Ხრა აპრილი დღეგლოვისა და უდიდესი სიამაყისა. აპრილში ტიტებიც სხვანაირი სისხლის ფერი ხდება ჩვენთვის. გაზაფხულის ამყვავილს 9 აპრილის ტკივილი ახლავს, რადგან ტიტების ზღვაკ ვახსენდება რუსთაველის გამზირზე. იქ, სადაც ჩვენი ოქრო გოგობიჭები ორალესური ნიჩბებით აჩეხეს. 1989 წლის 9 აპრილს 21-მა სიცოცხლის სავსე ქართველმა თავი შესწირა თავისუფლებისათვის ბრძოლას. ისინი თავისუფლების იდეას შეეწირნენ. იმ იდეას, რომელიც 2 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს რეალობად იქცა და საქართველო გახდა დამოუკიდებელი, თავისუფალი ქვეყანა. ეს ის უმნიშვნელოვანესი მოვლენაა საქართველოს ისტორიაში, რომელიც უნდა გვახსოვდეს მუდამ. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცხერიან ჩვენ და ხარობენ ზეცი ურნათელში. რამე თუ აღსრულდა ნება მათი, ასრულდა ნება ქართველი ერისა. სვიად გამსახურდია 9 აპრილს დაღუპულთა სია. აზა ადამია 22 წლის, ნათია ბაშალეიშვილი 16 წლის, ეკა ბეჟანიშვილი 16 წლის, ნატო გიორგაძე 23 წლის, თამუნა დოლიძე 28 წლის, თინა ენუქიძე 70 წლის, ნინო თოიძე 25 წლის, ზაირა კიკვიძე 61 წლის, მანანა ლოლაძე 33 წლის, თამარ მამულიშვილი 40 წლის, ვენერა მეტრეველი, მამუკა ნოზაძე 22 წლის, ნანა სამარგულიანი 41 წლის, შალვა ქვასროლიაშვილი, მარინა ჭყონია სამარგულიანი 31 წლის, ელისო ჭიპაშვილი 25 წლის, თამარ ჭოველიძე 16 წლის, ნოდარ ჯანგირაშვილი 40 წლის, მზია ჯინჭარაძე 43 წლის, მანანა მელქაძე 23 წლის, გია ქარსელაძე 25 წლის. ღმერთმა გაანათლოს მათი სულები. ძაშავ რუბლებს დავუფარავს, თითქოს სვიმა მოდის, ვერ აქცით ვერ მოვიშორეთ ნაყველი და შფოთი. ეს გულადი ვაჟკაცები ბრძოლის ვაზად განა, იფიცებენ ჩვენ სამშობლოს უერთგულებთ მარა. დარდიაცევ საქართველოს ველა დაიღვარა, ტეროთავი დაგვანებეთ კმარა უკვე კმარა. დედების ტირია, დედების ტირია, და საქართველო ჩვენი დარდი და ფიქრია. დედების ტირია, დედების ტირია, და საქართველო ჩვენი დარდი და ფიქრია. ბძამსი მართლე გზას იპოვნის და გაქრებას ევდა, ჯვარცერს ერთით მოვლენილი ღვთისმშობელი დედა. არ დავიჩოქებთ გვექნება შემართება ერთი, ახლა წყდება სართველებო საქართველოს ბედი. მომავლის მზე გამწყინდება თუ დაგვაცლის ფტერი, სიყვარულით აშენდება ისევ ყველაფერი. ჯეროდეთ ერთი ჩვენთან არს ღმერთი, და საქართველო მარად გდგა.
gevar ce zguerdi, ceru de terti, cuen tan ar smerti, da sa cartuelo marat gevar ce zguerdi, da sa cartuelo marat gevar ce zguerdi. Dres ერთხელ კიდევ გადაესხა ჭრილობა თბილისს. თავდახრილ დროშებს 9 აპრილის სისხლი ატყვია. წახვედით, მაგრამ დაგვიტოვეთ სახელი გმირის, ვინ მოგიშუშებთ სისხლად დაცვლილ გულებს ნატყვიარს. 27 წლის მოუჩენელ იარაღზე ჩებით, სისხლიან აპრილს შავი დროშის ტყვია ატყვია. ქართველ გულებში მარადიულ სიცოცხლეთ რჩებით, დღემდე შავლეკოს თქვენი სულის ხსენებად მღერით. ლურჯი აპრილი. ლურჯი აპრილი აღარ ყავის თბილისში არა. წითელფერებმა გადალეკა ლურჯი ფერია. როცა რუსთაველს მოეფინება მდუმარე სევდა. თითქოს იძახის ხამთამბიკო, ან კი ნათია. გაიშლებიან ლურჯი აპრილში თეთრი ვარდები, თქვენ საფლავებზე დარგულებით ცრემლით ვაებით. თითოეულზე სამთლებს ამანთებთ დარწმუნებით. გამნელებლად გულჩაძირული დიდი ტკივილით. თქვენ დაგიზამთრდათ უდროო დროს ნორჩტილ გულებში, შორსთვალთა ხედვამთან წაიღო ტკივილის სულს, დარვალებს მკოლელებს შეებრძოლეთ შიშველ ხელებით, დააკვნესებ ჩონგურები ქართული სულით. ზესად წაგიყოთ ლურჩფერებად ლურჩმა აპრილმა, ცის ლაჟვარდ მხარეს და გამკვიდრად ერთობით ყველა, ზოგი სკულები გაჩეხილი ცამ შეიკედლა. ზოგი ცის სახში ვარსკვლავთა წყება. სომნა დიდება არ მოგაკლდება თქვენ არასოდეს. სამშობლო გულით გმირთა სახელით მუდამ გატარებთ. თეთრქრიზანთემებს, წითელ ვარდებს უხვად დაგაბნევთ. სამშობლოსათვის და წყლუგარისთვის თავგანწირებს. ადამიანი გავსინ ქვეყანას, რომელსაც მისი სამშობლო ქვია. ხოლო სამშობლო თავს ურჩევნიათ ადამიანებს და არა მონებს. არასხეულის, არამედ სულის საჭურისობას ნიშნავს მონობა და ვინც სხვას ართმევს თავის უფლებას, მონაა ისიც. ბევრი კანონი არსებობს ქვეყანად, მაგრამ მე მწამდა ერთი კანონი თავის უფლების და სიყვარულის. მეც ყველასთვის უცხოვარ ახლ. არ შეიძლება, რომ მტრები იყვნენ უიარაღო დემონსტრანტები. არ შეიძლება, რომ უსასრულოდ მხოლოდ ძლიერი იყოს მართალი, მაგრამ თუ სხვებიც არ დაეხმარნენ. როგორ დაიცავს სიმართლე სუსტი. ადამიანი უფრო მეტია, ვიდრე გონია, მაგრამ აქამდე ვერ უპოვია საბრალოს თავი და გადის ასე მისი ცხოვრება შურში, მტრობასა და სიძულვილში. შენ რატომ უნდა გეძინოს ცუდად, როცა რაღაცი თუ არ ბედნიერი? ან როგორ უნდა გეძინოს მშვიდად, როცა მე ვწევარ სისხლის გუბეში? უცნაურია, მაგრამ ჩემსავით ვერ ჩაუყლაპავს ბოლო ცრემლები სიმწრე, სიბრაზის და სინანულის. მეც რა თქმა უნდა ნანობ სიცოცხლეს. ძალიან ადრე დასრულდა იქ, მაგრამ არ ნანობ ასე რომ მოკვდი. რაღაცას ნიშნავს ასე სიკვდილი. რაღაცას ნიშნავს ასე რომ მოკვდი. 32 წლის შემდეგ მახსენდება თბილი აპრილის დღეები. რაღაცნაირი უცნაური განწყობა და დამოკიდებულება. საოცარი სიჩუმე. მოარული კასეტები. ჯოხით ტანკთან შემმა. დაუკარით რომ ძველ ხანჯალს ელდა ეცეს. მერე უკვე მორგის კადრები, დაღუპულების სახელები, კომენდანტის საათი, შევარდნაძის ჩამოსვლა, განცხადებები, პატიაშვილი, ზვიადი, ნერაბი, ხალხი, მოწამლულები, ექიმები, მილიცია, როდიონოვი, ალესილი მიჩვევები, ჩაჩეხილი გვამები, ვაჩუქოთ ერთმანეთს ტიტები და ზინა პერანჩხილაძის მიერ წაკითხული რაღაც უცნაური გოდება სიონის ტაძარში. ქუჩაში გამოსული ხალხი, მანქანები გაუჩერებელი საყვირებით. არც ეს ვიცი ვინ დაიწყო, საიდან დაიწყო და როგორ აგორდა ეს ყველაფერი ჩვენს თვალწინ. მაშინ იყო რომ გაშავდა აპრილის თაღი ლურჯი,
შეუბრალებლად დაჩეხეს ქართველის სული ურჩი, გაუგნებული ნაგვემი, დგავარ ქაშვეთის თახტან, აღარ მიყვარხარ აპრილო, სისხლიანი გაქვს კალთა. ვის არ ახსოვს ცრემლიანი 9 აპრილი? რუსთავზე საქართველო გამოსული. თვალხატულა გოგო ბიჭის ხედრები და საქართველოს გული ორად გაპობილი. ვის არ ახსოვს 9 აპრილი წვიმისფერი? დარბეული მომიტინგე სევდიანი. 9 აპრილმა ვერ წაშალა გონებიდან. გვამით სავსე მოედანი ცრემლიანი. თქვენი სული სადიდებლად ქორბუდებო. რუსთავზე სულენთება კელაპტრები. ასრულდება თქვენი ნატრა. ლამაზებო, საქართველოს ვერ წააქცევს ვერაფერი. ვის არ ახსოვს სისხლისფერი საქართველო? რუსთავზე გვამები და სისხლის ტბები. სამშობლოსთვის შეწირულო ქართველებო, საუკუნოდ მოგონება იყოს თქვენ. ნიჩბები ელავენ რისხვით, ზეცა გულწასული თუდუმს, კონესის დედამიწა ცეცხლში, რბევა არ შეწყდება ნუთუ, შვილი თავ განწირვით გაურბის, ბოროც, ჯალაც და უგნურს, წოეწინათ გრძნობით დედას, ეწვევა მარცხენა ძუძუ, აპრილი იშუშებს იარებს, ზეცას გაუხსნია მკერდი, დარჩება ისტორიის ფურცლებზე, აპრილის სისხლი და ცრემლი. დარჩება ისტორიის ფურცლებზე, იზღამე რა იყო ნეტავ, დარჩება ისტორიის ფურცლებზე, ტუჩების უთქმელი ელდა, აპრილი შუშებ ჭრილობებს, დასულში რეკენ გაზაფხულები, საფლავებს ფარავ ცრემლები, დაყვავილები ულევი, იმღამეს ამას რზენს ურჩხულს, თვარეც რომ ყვინთავ და სისხლში ერთვის, ერის თქმა, რწფელი, ქვეს უკანასკნელ ჩურჩულს, აპრილი შუშებ ჭრილობებს, აპრილი სიმართლეს ფიცავს, დარჩება ისტორიის ფურცლებზე სისხლით მორწული მიწა. სამშობლოს ფერით დაფერილ, ძირს დახრილ დროშებს ვხედავ, თლაც საქართველო დასტირის 19 უცოდველ წედარს, ვინ მოგვიშუშებს ამ ტკივილს, ან ვინ შეგვიშრობს ამ ცრემს, გულმკვდარ ამერს და იმიერს დარდის ღრუბელი აწევს, არსძინავს ჩვენს დამაწყებარს, მოსურნეს ერის მოკლის, ამირან მტერთან მორკინალს ყლაო მთელებენ ბორკილს, ბიჭებს ქალებს და გოგონებს, ვინც ბედმა გაიმეტა, თლაც საქართველო დასტირის 19 უცოდველ ცხედარს, მალე რიჟრაჟად აღმართავთ, მათ სისხს ღამეში დაღრილს, ზეცაზე ამოენთება 19 ბაირაღი, სათლად აინთებს სამშობლო, მათ სულს წმინდას და ნეტარს, თლაც საქართველო დასტირის 19 უცხოველ ცხედარს. 9 აპრილი თენდება, ისმის წყნარი სიმღერა, მოცინცივე სანთლები იღვეთება, იღვრება, ცეკვავენ და მღერია, მომავალი დედები ეს ხომ უკანასკნელი სიმღერა აგედების. 9 აპრილი ცენდება, ახლა რა დროს ძილია, ხელმეორედ განგმირეს რუსთაველზე ილია, ცრემლის ცვივა აკაკის, ზარებს რეკავს სიონი, საქართველოს გულმკერდთან კუნესის კავკა სიონი, გადაკეტეს ტანკებით გასასვლელი კარები, ხელს ღადრავენ ასულებს ორლესური ბარებით, განაბულან ჩიტები, შიშით ვეღარ გალობენ, პირში შრიან ვაშკაცებს გაზის მხუთავ ბალონებს, ეს ღრუბელი არ არის, ქიმიური ნისლია, ეს მდინარე არ არის უმანკოთა სისხლია, გამოვიდეს, გამოჩნდეს, ამ საქმეთა მართველი, გვითხრას, რად გაიმეტა, სასიკვდილოდ ქართველი, გადაღლილა ნოხურით, ტიტები და ვარდები, დგანან შავი ჩოხებით დასერილი ჭადრები, ეს ღაკლდა მთაწმინდას, ფიქრიანს და დარდიანს, თქვენ ხართ ჩვენი სამშობლოს ახალგაზრდა გვარდია, კარს მოგვადგა აპრილი, მოქარგული ქოშებით, უკვირს ახალგაზრდობა მოდის შავი დროშებით, ლაზარეთის კედლებში, სანთლებს გვანან კაცები,
invalidat ceulni nagoemni da natsemni, magram chveni kveqana dagupuli rodia tkveni tanatolebi modian da modian. Şi să cartelosi mi da davar de gâşliu. Ei sminci agat sfâşiavi dădea aprilistveşi. Şi să cortilo, câba unde cagăt sfâşviu. Var de bisnăt sulat şiavi groşe bici răsfâşii. Sapşo blosam xarama mi la mazim tîce. Xar kete varis da, sânetelis geniz da jişis. Sremlit kiara, ek tvalevi savsia picit, ara vitari da chokebak toma da shishi, eris rizhvaz da, khalkhis tsukhis vin shiakabebs, gza golgotis adrets bevjer gamogivlia, kartveli khalis, drosha khlaris atvani da iavna na qovel kartvel devis himnia. Daiți creșvilo, ecțuhili da amrisxaneba. Țină prebuit un curnale kvecnis iareps, șeniți creșvili, creaperangim trebiștinaze, sam șobulos caze droșa sami da apriale. Susureba, sakutari, tanda tan mangreps. Ptirida, mainz mevama copcemin kudrebitac. Rom trebiștinaze ar davece da, chiar țauhte, am o vizardo, ahmovt sendemot minebide. Nimoe pine imuțodon, sverbuta nagualevs, titebi, rogort scahseneva dahurili sishlis, gemudarebi, gevedrebi, gmerto, guagmare, imot mineva, mot mineva odes megvihsnis, gerardant gara. Muahlo da marto den jami, carom tavisid gaih sneba, gamoireba, cerki, tsuhare droșebidan, mojonav șavi, da tvaleps, șavi bedis ceris srebnik pirebas. Radakurcha, sași uzouklot gabneul kunesa sverda vivicept, rogord skulši darčeni legleps, zarpovs kvicec avsis hriani. Aprilis mesa, ჩვენი ცრემლების და იმედის წუხარე მეკვლე. Სვიად გამსახურდიას. საქართველოს დიდ სიყვარულს გულით მტკიცე დატარებდი. Შენ სამშობლოს სიყვარულში დიდო ზვიად ვერ დაბერდი. უშიშრად და ვაჟკაცურად ქართველთა ერს წინ უძღოდი. სამშობლოსთვის ერისათვის თავგანწირვით შენი ბრძოდი. Amagi da kheduxreli, udreki da sheuvali, sheni brzolit samshoblostvis moxtili gaqs didi vali, miskhal miskhal tsvetobit, shen eristvis tavi dasde, ertiani sakartvelos siqvarulis khidi gasde. Ughalato ushishari, daimedi kartveleris, sheni nichi qlaqchirdeba sheni azri mshvenieri, mraval tanjuls samshoblostvis tsamebuli khar raindi, shen kartvelta gulshi tsotsxlob. Marat Gmiri, da zuiati. Caigo, ugmertod mogrubluli. Matlebi gadmogogdnen eshmagis pashvida. Modga urchkhuli da araqi moitkhova. Sisxli dalia da damshvitda. Dedi natsvalma rom dedoba moindoma, tsikhara gamovikhme jadosnurs ghapridan. Modga sikudili da საჭმელი მოითხოვა, ფრთები წამგლიჯა და გაფრინდა. ვარნიჩვით გაგვილახეს გაზაფხული, ნატურა აუსრულეს ბატონებს, დათვებმა გაგვიწიეს დათური სამსახური, მიყვარ მოყვარეს და დაქტორეს. ლოცვა და გალობა არ გვაცალეს, ჭკუას არც ვინს თხოვდა აშარებს, ქრისტეს სიყვარული ჩაგვამწარეს. კი არ დაგვამარცხეს, დაგვშალეს, ფეხით გადაქელეს ფეხმძიმე ქალი, მხრები ჩამოსხიპეს ყმაწვილებს, ჰაერი მოგვიწამლეს მამალი შხამით, სული ამოფხადეს და დაგვცინეს. შუბლზე დაგვამსხურიეს შუბი და კეტი, ავად გაგვითენეს შავი დღე, თავი მოიწონეს ქალწულთა ჟლეტით, წესრიგი დაამყარეს და განგვიდგნენ. ურწყდაგან შეწყალებას ვინ მოელის, რომელი მსაჯული და რა ციხე,
ტანკებით გადაგვიხნეს მინდორველი, ხნულში ჩაგყარეს და ჩაგწიხლეს. მორჩილებისკენაც მოვიწოდეს, ჭკუაც დაგვარიგეს თავიდან, მერე ნამთვალებზე ხაში მოითხოვეს, ცეცხლი დალიეს და ჰაიდა. ერწამს გაგვიასდა ცხრა იარა, მუხრი მოიკვეთა მთაწმინდამ, მოდგა აპრილი და ტიტებზე გაიარა, დარჩა თბილისი და ატირდა. დედა ღვთისმშობელი გვიალერსებს, ფუძის ანგელოსი გვამშვიდებს, ყივის დაჭრილი მზე თრიალეთზე ბორგავს გონიო და სამშვილდე, მუმლი მუხასაო, მუმლი მუხასაო, გარსე ხვეოდაო მარადის, მუმლი წყდებოდაო, მუხა რჩებოდაო გულსმყას ქართველების ღაღადი. ჩანგო იბერიის პანაშვიდო, როგორ შეგეხები თითებით, მე შენ როდის უნდა დაგამშვიდო, ოდეს თავად ვეღარ მშვიდდები, ალბათ ღამე უნდა გავათენოთ, მჯერა კვლავ ცხელ სანთლებს აღვანთებთ. ისე არ მოკვდება საქართველო, დედა არ უტიროს ჯალათებს. Yeah.